შიგნით რაც დადგევით, ერთი არის ეს ხმა, რომელიც სულ ყოველთვის გესმით და ეს არის დროის ქარტეხილის ხმა, მოდი ესე დავარქვათ რა. თან გორი იცით რომ ქარიანია და ეს დროშის ფრიალის ხმა ყოველთვის ის არის ხოლმე დამატებით ემოციებს იწვევს და როცა აქ დადგებით, დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერი ადამიანი დაიწყებს ფიქრს ჩვენს ქვეყანაზე, ჩვენ სამშობლოზე, იმიტომ რომ რა ვიცი, სხვანაირად არბათ არ შეიძლება რა. რაც ამდენი წლის რა, ბევრი საუკუნის მანძილზე მოდივართ, დღეს ალბათ ყველაზე ერთ-ერთი რთული პერიოდი გვიდგას, მე ეგრე მგონია. იმიტომ რომ აი ბევრი წლების წინ იყო ესე, რომ ანუ ყველაფერს ქონდა თავის სახელი რა. იცოდი ვინ იყო მტერი, ხა ვინ იყო მოყვარე, დღეს რატომღაც ანუ მთელს ქვეყანას აგვერია ეგ, აერია ზოგადად ქვეყანას ეს და ვეღარ არჩევს და მთელი პრობლემა ალბათ ეგ არის. და ეს ლაბირინთი ზუსტად მაგას წარმოაჩენს, იმიტომ რომ ლაბირინთი არის ზოგადად თითოეული ადამიანის ჩვენი ცხოვრება და ის ცხოვრება, რაშიც გავდივართ და როგორც გავდივართ, იმედი მაქვს, რომ ფონს გავალთ და ბედნიერების და ისეთი სრულყოფილი და თავისუფალი ქვეყნის იმაზე ვიქნებით თითოეულ ჩვენთაგანი, სადაც. ამასთან ერთად, ანუ თითოეულ ძელთან არის ერთგვარად ნუ ინსტალაციის მოკლე აღწერა, რას მოიცავს, როგორც მოიცავს და გალაქტიონის ლექსი, რომელიც რავი, მე პირადად ძალიან მიყვარს. ცოტა ამონარიდია, ანუ მთლიანად არ არის, მაგრამ მშობლიურო ჩომო მიწავ, შენ საყვარელ სახელს ფიცავ, რომ დავიცავ იმ მომავალს, მზეს დავიცავ.